ჯიუ ილიანუ, ასე თქვა, არა სამთავრობო სექტორში მომუშავე ადამიანი, სოროსელი, რაც არავინ იცის რას ნიშნავს, მაგრამ რასაც უნდა ნიშნავს, რომ ეს არის შეურაცხყოფა, ეს მართალი გითხრათ, ცოტა გამოუგნებელია საქართველოს პარლამენტის წევრისთვის, რომაც უნდა იცოდეს, რომ არასამთავრობო სექტორი ზუსტად ისეთივე საპატიო საქმიანობაა, როგორც სამთავრობო, როგორც ცოტა უკეთესი ხანდახან. Da, როგორც, რა ვიცი, როგორც ინჟინერობა, გინეკოლოგობა, პედაგოგობა, ენჯოს მუშაობა არ ახსოვდეს სოფლიოში არ ყოფილა მიჩნეული სამართლებით. მართალი გითხრათ, ეს ჩვენ გვესმოდა ადრე შევარდნაძის დროს კომუნისტებისგან. მე რაღაც არ გამიგია. ასავალ დასავალიც კი ერიდება ახლა ამ ტერმინებს, ენჯოელი და სოროსელი, ნუ აქვთ უფრო მძაფრი და სხვა ტერმინები. როგორ ჩანს, პრეზიდენტის კრიტიკის სურვილმა, ისე იგი ნაბანწყალს ბავშვიც გადააყოლა, ნახევარი ქვეყანა შემოელანძღა ჩვენს კოლეგას, მათ შორის პარლამენტის წევრები, მათ შორის თითქმის მთელი ფრაქცია რესპუბლიკელებისა, რომლებიც განმარტებით, მთლიანად ვჭდებით NGO-ელების და სოროსელების, ასე ვთქვათ, რიგებში. და მე არ მინდა ახლა სხვა გამოსვლებს შევადარო, მაგრამ სხვა გამოსვლებზე მეცინებოდა მაინც და აქ სად გავიცინოთ, უკვე ისიც არ ვიცით, მართალი გითხრათ.